bide da ze uar sam boben. Nu te celia ce joci cu scorul, ce da? Ai spune dam tau des. Tme bi gam sa xurdie bi mana na arcua destina agmdek. Es cabatoni, cu gurz vars cada bide. Razda cargau shule bi zgarda pirueli president istoli, tu mas de dobi suple bas cam uart meven. Otxer esrales da otxive muart es. Casu care da? Sroliș mai goar. Binaris damen kirtschali aromasat sakutar saxtan. Cetxli shavi jipidan gauxnes. Khmaurze gamovedit gasagebat. Cidaoba, kurduli samqaro, kalatoza. Vinda ratom esrola pulis gamozalvaze nasamartlev kirtschalias. 50 deputatis khelmotsera aris parlamentis sagamozebo komisia ki isev ara. Mizezi iqo is ro chdili miaqenon kidev ertkhal sasamartlos mimartulebas imfonze rodesats euro rekomendatsiebis shesrulebis protsesshi va. Opozitsia sakonstitutsio sasamartloshi midis. Uprecedento administratsiuli zavadobis gamoqenebit თქვენ არ მოგვეცით საშუალება გამოგვეხატა ჩვენი ნება. Თავსდები საბავშვო კონსტიტუცია არის, რაც გიჭირავთ თუ თქვენ ქვეყანას უფრო სერიოზულად თუ მიუდგებით და არა საბავშვო კონსტიტუციის დონეზე, თქვენც მიხვდებით სად უნდა იდგეთ და თქვენი კოლეგებიც. რატომ ვერ დადგა დღევანდელ კენჭისყრაზე კომისიის შექმნის საკითხი? ეთერშია კურიერი 900-ზე ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ocupați curier 9 საათზე დღეს 2 მაისი აგიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. Პირველი პრეზიდენტის ოჯახი პირველი გახდება საქართველოში, სადაც სრულწოვანი შვილები მშობელს დედობის უფლებას ჩამოართმევენ. ძმები გიორგი და ცოტნე გამსახურდიები მანანა არჩვაძეზე უარს ამბობენ. Შვილები დედას ოჯახის განადგურებაში ადანაშაულებენ. Მშობლის უფლებებისა და მოვალეობების ჩამორთმევა უჯახურ კონფლიქტში უკანასკნელი ზომაა. Თუ ზვიად გამსახურდიას ცოლს დედობის უფლება აღარ ექნება, ის შვილების გარდა ნათესაობაზე დამყარებულ ყველა უფლებას დაკარგავს, მათ შორის ვეღარ ჩაეწილება ქონებაში. Დაპირისპირება გამსახურდიების ოჯახში წლებია გრძელდება. Სასამართლოს გადაწყვეტილების მიუხედავად წლებია მანანა არჩვაძე კონსტანტინე და ზვიად გამსახურდიაში და ამავლებს კოლხურ კოშკში არუშობს. მშობლიურ სახლში ვერ შედის ვერც ჯანმრთელობა შერყეული ცოტნე გამსახურდია. ქონების გარდა შვილები დედას მორალურ და ფსიქოლოგიურ ტერორშიც ადანაშაულებენ. ქართული მართლმსაჯულების ისტორიაში უპრეცედენტო სარჩელს თან ერთვის არაერთი მტკიცებულება, მათ შორის დღემდე უცნობი ფაქტები, რომლებიც საქართველოს პირველი პრეზიდენტის ოჯახის ტრაგიკულ ისტორიას ასახავს. Georgi გამსახურდია გადაწყვიტა რომ ამ სარჩელით სასამართლოს მეშვეობით დედობის უფლება ჩამოართვას ქალბატონ მანანა არჩვაძის. Სარჩელი უკვე სასამართლოშია. ძმები გამსახურდიების ადვოკატი კურიერთან ადასტურებს რომ პირველი პრეზიდენტის შვილები მანანა არჩვაძისთვის დედობის უფლების ჩამორთმევას ითხოვენ. Მორალური და ფსიქოლოგიური წნეხი წლების განმავლობაში. ეს გახდა მიზეზი, რის გამოც გიორგი გამსახურდიამ მისი და მისი ძმის სახელით სასამართლოს მიმართა. Მისი მდგომარეობა არის მეტად რთული, თითქოს დაუჯერებელია, რომ შვილი ითხოვს დედის უფლების ჩამორთმევას დედას. Მაგრამ მას ამის საფუძველი აქვს და არაერთი მტკიცებულება არის ამისი, რაც ადასტურებს, როგორც გიორგი გადმოგვცემს, ადასტურებს ქალბატონ მანანა არჩვაძის მხრიდან თავის შვილებზე ზემოქმედებას. Მშობლის უფლების ჩამორთმევით მას აღარ ექნება უფლება ცოტნე და გიორგი გამსახურდიების არც ქონებრივ და არც სხვა უფლებებში ჩარევის. Თავად გიორგი გამსახურდია ამჟამად საქართველოში არ იმყოფება. დედასთან დამოკიდებულების შესახებ მან განცხადება ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. Სასამართლოში შეტანილ სარჩელს თან ერთვის არაერთი მტკიცებულება, მათ შორის ცოტნე გამსახურდიას მიერ სხვადასხვა დროს გამოქვეყნებული წერილები, სადაც ის მანანა არჩვაძეს გამსახურდიების ოჯახის განადგურებაში ადანაშაულებს. Სამწლიანი მკურნალობის შემდეგ ცოტნე გამსახურდია ახლაც წეროვანი სარეაბილიტაციო ცენტრშია და დედის გადაწყვეტილებით კოლხურ კოშკში დაბრუნებას ვერ ახერხებს. ეს სარჩელი შეიტანა გიორგი გამსახურდია. Მე ამაზე კომენტარის გაკეთება არ მინდა. Დეტალებზე საუბარი არ სურს, თუმცა ახალი სასამართლო დავის შესახებ ინფორმაციას გვიდასტურებს ცოტნე გამსახურდიას მეუღლეც. ანა ჯაბაური ამბობს, რომ პირადადაც არაერთხელ გამხდარა მანანა არჩვაძის და მისი მომხრეების თავდასხმის ობიექტი. Უპრეცედენტო სარჩელს წარმოშობს მოპასუხის უპრეცედენტო ქმედებები. მეოთხე წელია ჯოჯოხეთში ვცხოვრობთ ჩვენ და ეს უნდა დამთავრდეს. საზოგადოება მარიცის იმის ნახევრის ნახევარი, რაც სინამდვილეში ხდება. Ამის შესახებ ლაპარაკი არც გიორგის სიამოვნებს, არც მე, მით უმეტეს ამ სარჩელის შეტანა არავის ახალისებდა, მაგრამ გიორგის უბრალოდ სხვა გზა არ დაუტოვეს.
Manana Archodzis, Shuileptan Damuk i Debulebaze, Saubaria, Constantine Gamsa Hurdias Mir, Ahlachans Gamotse Multsignchits. Sadat Spiroli, prezident, izda misio Jahishesa, Bremde, Beuristis, Utsnobi Detalebi Ahzerili. Meak, Polotsimatles, Zelda, Zerimasrat, Vicodi, Meb, Iradat, Chemigamus, Tilebidan Gaum Dinarida, Vicodi, Chemit, Mevis, Monapolitan, Romlebic, Zalian, Zime, Irobepsi, Kaizatne, Eskabatoni. Ugor zvars gadavida. Adgili aqs sruliat aragonivru absurdul da uzneo khmedebata mtels kaskats. Adgili aqs dausrulebel tavdaskhmebs. Anu es aris koshmari romelis ar sruldeba. Chamoartmeus tu ara sasamartlo pirveli prezidentis meugles dedobis uplebas. Gadatsqatileba jer utsnobia. Tavad Manana Archvadzem dges kurieris kitkhobze pasukhis gatsema arisurva. Kabaton mana na gamarjobat. Gamarjobat. Rustavi oridan gatsukhebs jurnalisti. Gamsakhurdiebis ojakhshi es pirveli sasamartlo dava ar aris. Shvilebis sarcheli sapudzvelze Manana Archvadzes kolkhur kochkze khonebrivi uplebebi ukve chamoartves. Tbilisis centrshi srola iqo shavi jipi saidanat setskhli gaxnes amdromde napovni ar aris aseve jerjerobit utsnobia vine srola 54 tslis da amir kirtskhalias romsats 4 tqviidan 4ve moxta pirusmanis kuchaze mozdravi avtomankanidan dghis saatebshi isroles qopil mochidavze taudasma kriminalur garchevas ukavshirdeba aris versia shuris dziebasets Kurieris arhivi qualaper sinakhavs matchoris 2010 tslis kadrebs egrezodebul malaknebze zustat im adgilze sadats dges daqres Damir Kirtskhaliasa da kidev sami piris cinaamdek 13 tslis cin spetsoperatsia chatarda. Akhalgazdobashi medalosani mochidave romsas David Karseladzes imave Kalatozas dajgupebastan akavshireben kriminaluri avtoritetebis sakhelit 10000 dollaris gamozvalis braldebit gaasamartles, tumtsa sasamartloze kurduli samqaros tsevroba mashin 4ve muarqo. Damir Kirtskhalia საკუთარი სახლის კართან იდგა, როდესაც ცეცხლი გაუხსნეს ფიროსმანის ქუჩაზე მოძრავი შავი ფერის ავტომობილიდან 54 წლის მამაკაც 4ჯერ ესროლეს. Kirtskhalias ტყვია ფეხში, ხელში და ბეჭში მოხდა. Ადგილობრივებმა ფიროსმანის ქუჩაზე დღეს მომხდარის დეტალები გაიხსენეს. Თვითმხილველების თქმით, ჯერ გასროლა გაიგეს, დაინახეს როგორ დაეცა დაჭრილი Kirtskhalia მიწაზე. Თქვეს ისიც, რომ ავტომობილი საიდანაც 54 წლის მამაკაც ესროლეს, ადგილიდან გაქცევის დროს საზოგადოებრივ ტრანსპორტს შეეჯახა. Გავიგეთ, რომ რაღაცა მანქანამ დაეჯახა ავტობუსს. Всё. Სროლისხმა გაგიგვია, კი. Gavikhedet avtobusis mzgoli uke chamosuli iqo da mere davinakhet ro vigatsa sheajakha am avtobusis mzgul avtobus Tqia moxta Pirosmanis kuchaze gacherebul msubuk avtomobilsat srolis dros mankanashi aravin imqopeboda samartaldamtsvolebma mflobeli adgilze gamokitkhes avtomobili ekspert kriminalistebma daatvalieres da sagamodziebo mokmedebebis chasatareblat dalukhes Ramotivit gaustornen fizikurat Kirtskhalias ofitsialurat tsnobili jer ar aris. Gamodzieba svadasva versiaze mushaobs. Kurieris informatsiit Kirtskhalias da danashaulis chamden pirs srolamde randomime dghit adre qopit niadakze konflikti kondat. Es adamiani ariqo konflikturi me randomadats vitsi da aravistvis araferi ar uqednebia me randomadats vitsi. Da, și să vă amisat vergetul, uite, motivul așa este lepo da gamhtari, podia. Srolam de homat, cum e bine, stăm cu aramax informații, aruici. Ca sula, care te da, srolis mai cu arci sargamegi. Motivul așa este lepo. Araperi arvici, araperi, aerogur, pitrar, gavida, oda srolis mai cu. Damir Kirtskhalia Pirosmanis 6 numărși, ojahtan ertat tlebia tschovrobs. Kurieris informatsiit is nasamartlevia. 54 tlis mamakatsis saheli da gvari tlebis cin chatarebul spetsoperatsias ukavshirdeba. Mashin samartal damtsolebma organizebuli danashaulebrivi jgupis tsevrebi. Gamozalvis da kurdul samqarostan kavshiristvis daakaves. Mat choris iqo Damir Kirtskhalia. Gavrtselebuli informatsiit is tanamzrakhvelebtan ertat. Kriminaluri avtoritetis David Karseladzis igive Kalatozas mititebebit mokmedebda. Daqrili Damir Kirtskhalia amdromde samedicino daqesebulebashi rcheba. Ekimis ganmartebit patsients kirurgiuri chareva ar dashirda da mis sitsotskhles akhla saptkhi aremukreba. Am etapze, pacientul este omorât, stabiluria, hemodinamicuri parametri, respiratorul parametri, pacientul conzieț, nobilia, adecvatul contacturi, adecvatul, din dinarul, intensiuri,
მონიტორინგი. Pirosmanis 6 numărul și samartal damțolebi randenime saatis ganmalobashi mușaobnen gamoikitnen moțmeebi savaraudot poliția mimdebare teritoriaze damontajebuli satvaltvalo kamerebis chanatserebits amoiqo kurieris informatsiit dadgenilia danashaulis chamdeni pirits da mis dasakavevlat aktiuri operativul samzebro da sagamoziebo ghonisiebebi vimdinareobs damir kirtskhalias dajris faktze shinaga sakmeta saministrom gamozieba ganzrakh mqvelobis mtstelobis da iaraqis ukanonot Africa și cartelii mezuaure bigai tăcesc din așaulii gami sătep și Gabonist teritoriul tulip și guza zemtgom gemze moxta. Africa și gata să buli sami mezuaure din ori să cartolos mocala care ne riscuade alit nobiliararistum ce savara odot gam tăcesc blebi mecobre biarian. Cartelii mezuaure bisusaft trebuie gamom dinare să zgau transporti să agento moț odep scolas tăușei gând detale bisedarai mesafis ma identificire beli informații zgartele bisgan. Să cartolos mocala care bistrau bidan dasaxnelat să zgau să agento dasa care utreba chemis plobel compania Sanertat Mușops informația ucoemiat odes mezuaure bisogeheps. Și uchtobit sa Constituție sa samartloși tu parlament și clau gaci anur de basaga muzebo comisii și cunistui saciro procedure bi opoziția sa samartloși și ulups. Când ce sclad gresa ca arșet gasakit histris estric și ver mohodras oriuem care iseu ertmanet sa bralups. Opoziția stresa ca mobilizeba conda gamut scade buletum sa heli suplebat scade psrum oponentem sa mobilizații izgarda reglamente și sodnat scir debat. Sam curiani pauzi șem de parlament și dres piruela ce dga când ce sclabitum sa sus hoasakit hebze. Opoziția gamut sa olsedeps parlament și Constituției garantirebuli uplebis măpoebas cartului oținăbis politicuri oponentebis sa Constituțios sa samartlotia pireben. Tumța, aset ce-mi trova și procesi și să zlua ise gai țelos, rom amățovis parlament ma cartul marța giulebaze gamuziebis da țleba verțchi moastros. Chideu ramden stă sa pireps opoziția parlament și de aia rașem trova și gadai nesulebs procesi sa canon de blă organul dan sa Constituțios sa samartloși sa lume uirtășului sa uplebs. Iar opoziția s-a putut argumenta detaliu radar sau propsumța ambobenro misiunii muamzate ben sarcel sta amas aire ben sa constituție sa samartloși. Concret, uadrodis esari sutsnobi, escanț hadeba matim hridani cu ertuari politicuri examnili masmere rad sa dres sa agenci sa rel sa kit hapșoris cu avar mohta sa gamodzebo comisii șekmis sa kit hi. Opoziția și ambobenro misiunii brzolis cu la berget scamoi reneben imistuisrom sa gamodzebo comisia șekmas. Helmut Erit Vadasturept, Chuens Nebas da Gadat Svetilebas, Rom Sheikhna Sakartvelos Konstitucii, Zormoz da Meore Muhlit, Gatvalis Nebuli Sagamodzievo Komisia. Tu ese cara, Sakmarisi, Mașin Sheikhtevit, Sakonstitucio Sas. Sa parlamento opoziția sa constituție sa samartloși im șemtovașii civilebs tu mati motrovna ardag ma copildeba. Parlamentul scopilma tamștomare mokmets ormuz dati deputati smir helmoțeri leganți hadebat zarudgina. Politicuri zalebi sa parlamento umravle sobas moutzoteben, heli arșe ușalon comisii șeknas. Partia bistuis martueli gundis politicuri brzolis metodi constituții zdarhueva acuernism tavari canonis batevis semisken usupașul stamis tana moazrebs. Parlament Kenčis Hris režim iz Gamok Enebit, Ajak Helis Mičerit, Gamok Ehata Čueni, Nebada Čueni Gadac Petileva. Patun David, mi akidan zustat verdao inak je konstitucija gečirav tu helši, tu avste vi sabavšo konstitucija, ali raz gečirav tu? Dejah. Aj, Batun David, tkuen mandat, supro seriozula tu mi udgebit, da tkuen kuekana supro seriozula tu mi udgebit, da ara sabavšo konstitucija iz Doneze, pikro, Tkvenic mi hudebit, sad una idgeti ta, tkveni kolegebit mi hudebija. Opozicijam sa konstitucijo sarčeli šetan iz danon sebam de darbaši mobilizacija gamu atshada. Vidre sa ert opoziciji še se heb gahtebo da cnobili manam de ertmanet sakit hebi še utanhmes. Am konsultacije biz da srule bi šemdek iz hdomis mim dinare obistros, Helmocere bi še groveba darbaši ve da izgles. Ormac dati opozicioneri smir Helmocere li dokumenti parlamenti stavmštomares, komisi Șekmnis ertertma inițiatorma Teona Akubardiam gadasca.
მცდელობის მიუხედავად საპარლამენტო ოპოზიციამ შედეგს დღეს ვერ მიაღწია. დეპუტატებმა საკითხებს კენჭი უყარეს, თუმცა ისე რომ კომისიის შექმნა დღის წესრიგში შეტანილი არც ყოფილა. ეს არის უზურპაცია ძალაუფლების, რასაც თქვენ აკეთებთ. რატომ თვლით, რომ თქვენ გაქვთ უფლება ერთპიროვნულად გადაწყვიტოთ კენჭისხრელ საკითხებიდან გააქროთ, უბრალოდ გააქროთ ყოველანარი საფუძველის გარეშე საკითხი? პარლამენტის ბიურო და არა ერთპიროვნულად ვინმე ადგენს პროექტს პლენარული სხდომის დღის წესრიგის. მე სპეციალურად სამწამიანი პაუზა გავაკეთე, სადამ დავამტკიცებდით პლენარული სხდომის დღის წესრიგს და გადმოგხედეთ, ვინმე აპირებდა თუ არა რაიმე თქმას დამატებასთან დაკავშირებით და არავისგან არ მქონდა ნიშანი, რომ ვინმე სურდა რაიმეს თქმა. რეგლამენტის ცოდნა მნიშვნელოვანი არის, პროცედურების ცოდნა მნიშვნელოვანი არის. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ კომისიის შექმნაზე მართველი ძალის უარი სხვა საკითხების ინიცირება შეუქმნის საფრთხეს. ოცნებაში კი ამბობენ, რომ ოპონენტების მთავარი მიზანი სასამართლოს და ქვეყნის იმიჯის დაზიანება. ეს არის დარღვევა კონსტიტუციის და რეგლამენტის და პრეცედენტის შექმნა, რომელიც ძალიან საფრთხეშემცველია და საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ საგამოძიო კომისიის საკითხს, არამედ ნებისმიერ ისეთ საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც შეიძლება არ მოგეწონოთ. თუ კონსტიტუცია თქვენი მიღებულია, საკუთარი კონსტიტუცია შეგიძლიათ რავი, როგორც გინდათ ისე გააკეთოთ და ისე რაღაცა დაარღვიოთ. მაშინ ამ თემების გარჩევას, განხილვას რა აზრი აქვს? რომელ საგამოძიებო კომისიებზე ლაპარაკობთ? როცა დაგჭირდებათ გარკვეული პოლიტიკური მიზნების მისაღწევად, პიარის ასაწევად და თქვენს მიერვე შექმნილი, როგორც გაყალბებული არჩევნები იყო, აი ამ ნარატივების გასამართლებლად რაღაცა საგამოძიებო კომისიების შექმნა? აი ეს არის თქვენი ფარისეულობის მთელი სიღრმე. ოპონენტების ინიციატივაში სახელისუფლებო გუნდი სასამართლოს და მოსამართლების მიმართ ჩურისძიების მოტივს ხედავს. ქართული ოცნების ლიდერების აზრით, ოპოზიციის ქმედებები საბოტაჟს ნიშნავს. ჩვენი ოპონენტები ჯერჯერობით უნდა გაერკვნენ იმაში, რა არის კონსტიტუციის ფარგლები და რა წერია რეგლამენტში, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ამბავი ხდება ორი წლის განმავლობაში. მათ უბრალოდ ისიც ვერ მოახერხეს, რომ ბიუროს დღის წესრიგში შესატანად თავის უფლების რეალიზება გაეკეთებინათ და დაეყენებინათ საკითხი. ამ შემთხვევაში ატყდა იმიტომ ამბავი, რომ რეგლამენტი ვერ წაიკითხეს და რომ წაიკითხეს, მე ვერ გაიგეს ეთქობა. ან არაცხობდათ, რომ გაეგოთ და ჩვეულებრივი საბოტაჟი მიდის და ამას პოლიტიკური მხარე აქვს. ოპოზიცია სურდა, რომ პარლამენტში გაესამართლებინა სასამართლო და წამოეწყო მინიმუმ სამთვიანი კამპანია, რომელიც მოხდებოდა სასამართლოს დისკრედიტაცია იმ ფონზე, როდესაც ევროინტეგრაციის და ევრორეკომენდაციების შესრულების პროცესში ვართ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დამაზიანებელი იქნებოდა და ზირს გამოუთხრიდა იმ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რომელსაც ელოდება საქართველო. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ევრორეკომენდაციები შესრულდეს. სასამართლოსთან დაკავშირებით დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას ოპოზიცია უკვე მეორე სასესიო კვირა აითხოვს, თუმცა უშედეგოდ. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ეს მათთვის პრინციპის საკითხია და უარის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სასამართლოს დისკრედიტაციის სურვილს ასახელებენ. საგამოძიებო კომისიების გარდა დეპუტატებმა დღეს კამათის სხვა თემებზეც მოასწრეს: უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუცია, კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, რესპუბლიკის მოედანზე გამართული აქცია და ქვეყანაში არსებული სოციალური ფონი. ურთიერთბრალდებებისთვის თემები მრავალფეროვანი იყო. კამათი უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუციით დაიწყო ოცნება, ოპოზიციას ბრალს დეზინფორმაციის გავრცელებაში სდებს და აცხადებს, რომ რეზოლუციის კენჭისყრის დროს ქართული დელეგაცია სტრასბურგიდან უკვე წასული იყო. მართველი გუნდი ოპონენტებს ქვეყნის ევროპული კურსის ხელოვნურ შეფერხებაში ჩადანაშაულებს იდენტური ბრალდებები აქვს ხელისუფლების მიმართ ოპოზიციასაც. სლომთა დარბაში ყველაზე მეტი ხმა ორი უცნობის აქციას მოუდივარ მოყვა. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ დემონსტრაციის ორგანიზატორი ქართული ოცნება. პარლამენტში დღეს ხშირად ისმოდა სიტყვები კუპონის მამა ფარჩაკი, უზრდელი და ჩემი ხაბე. გამოეხმაურო იმ აგორებულ, ხელოვნურად აგორებულ ბინძურ ფეიკ კამპანიას, რომელიც რამდენიმე დღის წინ რადიკალებმა დაიწყეს. 27 აპრილს მიღებული ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია საკანონმდებლო ორგანოს ხდომათა დარბაზში მართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის სიტყვიერი დაპირისპირების მიზეზი გახდა. საპარლამენტო ასამბლეამ უკრაინელი ბავშვების რუსეთში დეპორტაცია გენოციდის მტკიცებულებად შეაფასა. კენჭისყრის დღეს საქართველოს დელეგაცია სტრასბურგში აღარ იმყოფებოდა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს ქართულმა უცნებამ მიზან მიმართულად გააკეთა. მართველმა პარტიამ კი ოპონენტები მორიგ ჯერზე დეზინფორმაციის გავრცელების მცდელობაში დაადანაშაულა.
organizației წარმომადგენლებმა lemba umbraulesobis mkhridan sakomiteto mosmenaze monitoringis komitetze mkhari dauchires im rezolutsias romelis soret am fake newsis mtavari natsili gakhda amas emateba is garemoeba rom delegatsiam tavisi viziti daasrula 4 shabats da datova strasburgi kholo qenchis khra konkretul rezolutsiastan mimartebashi tsarimarteboda 5 shabats ris gamots fizikura delegatsia ik ver ikneboda zalyan gulze mokhvedriat rom im rezolutsias romelis eurosapcho miigo namdvilat თქვენ მხარი არ დაუჭირეთ და მიზეზად მოიყვანეთ ნამდვილად ყველაზე უფრო კომიკური შეფასება რომ თურმე ბილეთები ასე ვთქვათ არ ყოფილა. დღეს ერთ-ერთი დიდი გამოწვევა საქართველოსთვის არის მცდარი აღქმები და მათთან გამკლავება. არის ამ აღქმების შექმნაში ყველა იღებთ მონაწილეობას, ვინც ყველა შესაძლო საშუალებით საკუთარ ქვეყანას ბრალსდებთ, რომ თითქოს უკრაინას სათანადოდ არ ვეხმარებით, ბრალსდებთ, რომ თითქოს შავი ხვრელი ვართ და ვითომ რუსეთისთვის მიქეცით სანქციების თავის არიდების გზად. Eurocavșeris candidatii statusii i-o ganhilvis kidevertii tema. Martoli gundi da opoziția ta ahtebian rom. Kwekana statusii ekutnis tumca eurointegrațiis gzazec ina hobebis khelovnura chekunashi. Ertmanec bralbdebebis aukenes. Tkueniwe politikuri ojahi ganhilvs tkuens garitsvas Brusselshi. Dges kartuli otsneba qvelaze natlad tsarmoachens rom realurat rusul sakmes aketebs საქართველოში თუ კანდიდატის სტატუსი მიიღო საქართველო ამ ხელისუფლების პირობებში საერთოდ პერსპექტივას ვეღარ ხედავთ პოლიტიკაში დარჩენისაც კი აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ყველაფერს დააბრალებთ ამ ხელისუფლებას არ გვინდა ეხლა ეს მორიგი დემაგოგიის შემოტანა და გაგრიცხავენ და გამოგრიცხავენ ამის ძახილი ჩვენ ჩვენი ფასეულებებით მივდივართ ევროპისაკენ Opoziția მხელის უფლება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის შესუსტებაში დაადანაშაულა. Თეონ აკუბარდია შეკითხავს, რატომ თქვით ნატოს წავლებაში მონაწილეობაზე უარი, სხდომათა დარბაშიც და თავდაცვის ამინისტროშიც უპასუხეს, რომ თავდაცვის ძალები ქვეყნის უსაფრთხოების გასაძლიერებლად მუდმივად მონაწილეობენ საერთაშორისო წრფნებში. Ამ მოცემულობაში, როდესაც რუსეთი შეშფოთებით ადევნებდა თვალს ამ სამხედრო სწავლებას ბოლო წლების მანძილზე და გამოხატავდა კიდეც თავის უკმაყოფილებას, საქართველოს არ მონაწილეობა ამ სამხედრო სწავლებაში პირდაპირ ძღვენია კრემლისთვის. საქართველომ არათუ შეინარჩუნა ნატოსთან პრაქტიკული თანამშრომლობის ხარისხი თავდაცვის სფეროში, არამედ ეს მიმართულება გახდა კიდევ უფრო ინტენსიური, რასაც ადასტურებს ნატოს მხრიდან პრაქტიკული წევრობის ინსტრუმენტების კიდევ უფრო გაფართოვება. Urtiot critica ismoda darbași cuiras gamartului acții șepasebisas. Opoziția și darțunebulebi arian rom Republicis Moedanze șekreba kartuli ocnobis organizebului iho. Sapasuhot sahelii suplebo gundis cevrebma oponenteps. Mosahleobași opoziției dabali reitingi și axena. Am acțias, romelsat simbolul aderkva sahelii movdivart. Se am leși misi namdui sahelii iho miudivart. Am acțiet gamocda rom tkven midihart. Da, mi-e dihart politicul Mousavleci. Romtkveni adgili aris politicul Sanagveci. Escați martlas, romelis, romelmas. Tavi da amaxora, ce înseamnă azul gadovibas, rogorți. Cuponis, mama, trebuie să aseți samarskino rada se vizbedaus. Mandate bit, tkveni scuniat, mama tkveni da, bebiat tkveni gadmocemuli rada suveniri. Esero ekcevit, ai am gadat scuetilibas. Magitomats hart, parčak e bidat urremi martlas. Схтомата дарбаши гакетта ганцхадебеби ქვეყანაში არსებულ სოციალურ ფონზეც. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე თქვა, რომ მოსახლეობა ხელისუფლების უმოქმედობის გამო მძიმე პირობებში ცხოვრობს. ლევან ხაბეიშვილს უკვე ტრადიციულად ირაკლი ზარქუამ უპასუხა. საქართველოს 1.600.000 მოქალაქეს აქვს სესხი, ეს არის 2022 წლის მონაცემები, მხოლოდ ბანკიდან, საფინანსო ინსტიტუტებიდან, მიკროსაფინანსო დაწესებულებებიდან 694.000 ადამიანს. საქართველოში პროცენტს, ბანკის პროცენტს, თავისუფალი ბაზარი კი არ ადგენს, ადგენს საბანკო მაფია. დღეს ისეთი ტექსტი ჰქონდა ჩემს ხაბეს, აი 14%-იანი პარტიის ლიდერის რა. Da, tu cauți, aha, mă uit, da, da, etc. Partea. Xabem, zardi, așa în rețetă, cum ar fi, plat tot cuvântam de arare, bicio, ar da igerul. Ai ce mă xabem ro da igeros? Esa, martla. Da, mere ar ce unde bizdros? Romigos, și sos da, tormod procente ani schoaba. Mere, frustrația ro da imarto, samca, sad vidi hart mere. Politicul gând xabem, scanon devlebi, mom demnos asisiu, cu risam șabat, să-ți gâne câteven.
Achondroplazis diagnozis mkone baușeps și șemă statusi mienice bataseve cola bauș romolta simptomurim curnau bașir de bajan dat și suțca bizgarat scotele bit clinice bi upasot moem sa hurebien. Trebuie să-ți nobili gahtarom baușeps mkurnau bis protocolim zatu ca tu izbolos ikne bahlageri. Preparate visorit idișemut anaziarom sa sa mșaulabim taurobis administrația stan mibdinare acție tu ca ramdenime cu ira aitroven. Dres gairkoa rom ministris moadgile Tamar Gabunia medicamentis mtsarmoebel kompaniasan molaparakeebs ukve martavs jandatsvis uzqeba mtsarmoeblisgan tsamlis usaptqoebis garantiebs elodeba tavsxriv samnistrosgan konkretuli tarixis dasakhelebas itkhoven akondroplaziis diagnozis mkone bavshebis shoblebits mkhareebs shoris morigi shekhvedra sam dgeshi unda gaimartos manamde mshoblebi tavrobis administratsiastan rchebian. Achondroplazii sindromi sunt cone baușebi, sunt curnalobistui, protocolii mai si zbolos mzadikneba. Echimebici grupi specialuri documente mușaubas male de astrulebs. Ciandatui samnitro și dres gamartuli, șehodrișem de gmșoblebs imediga ucindatrom, mati șulebi medicamenti zgareșe ardarcebian. Protocolii mai si zbolos sikneba mzad. Surăcir de baramodeni medgerom, este experta jupa gani hilos, da i care înzale competenturi, a demene bromlebs, da interese bunele, male mohte sam protocolii, da mtkiseba, șem de gzale gineba. Protocolii jandatsvis ministri, jandatsvis ministri dan ukve tsaredgineba premier ministri. Amitom es qvelaperi ukve zalian kargat aris gaazrebuli, aravin agar gvetsinaaghdegeba. Amitom chvens ro gkondes sartsmuno dokumenti rom viqod mshvidat. Mshoblebs jandatsvis ministris moadgile shekhvta. Shekhvetis dasrulebis shemdeg Tamar Gabunia mtkva rom akhlats klinikebi upasot moemsakhurebian im patarebs, visats simptomuri mkurnaloba shchirdeba. Dgesve gadaqda rom shezghuduli shesadzleblobis mkone piri statusi mienicheba akondroplazis sindromi baușeps. Sam ministrom gamoqo sakontakto pirebi, vinc daehmareba akondroplaziis mkone baușebis mșoblebs, visats ჭირდება simptomuri mkurnaloba, mkomareobis shepaseba, mat shoris genetikuri testireba, rom mat mimarton shesaferi samedicino daწესებულებებს, sadats qvela es gamoqleva chautardebat upasot sakhmtsipo programis parglebshi. Aseve erti mnishnelovani siakhle sheekheba akondroplaziis rogorc shezghuduli shesadzleblobis mkone statusis განსაზღვრისთვის საფუძვლად აღიარებას, რაც უკავშირდება სოციალურ გასაცემელს და სამინისტრო ამ კუთხითაც მზად არის დაეხმაროს მშობლებს. Აქონდროპლაზიის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლები თვლიან, რომ ვისორიდიტი ერთადერთი მედიკამენტია დაავადების სამკურნალოდ. მათ დღევანდელ შეხვედრაზე წამლის შემოტანის გარანტიები და ვადები მოითხოვეს. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ პრეპარატის უსაფრთხო გამოყენებისთვის გარკვეული დრო აუცილებელია. უწყება წამლის მწარმოებლის მხრიდან მეტ კონკრეტიკას ელოდება. Calvatonii tamariți, gvetan hmeba, da da debita ta pasepsa, medicamentis, autorizația asta, cventan irta da ghiarepstrom, baușeps, baușeps, ce se le irta derti medicamente, da isaris, irta derti șansi asaltcoat, romelis, autorizat unai, osmatitis, helmisat spame, paralelul ar fi zăl de va protesti, da cum am da, zueli formit. Cven, realurata, obiecturat, mi-am șteluta, condes rulis surati, medicamentis, cvierim harebis, da se va masanda ca și rebuli. Sisustebis shesakheb gaviziarot ise da ise Evropis gamotsileba da milcet protokolis jgups damoukidebeli da obyektori gadatsqotilebebis migebis shesadzlebloba. Shekhvedras ombudsmenis tsarmomadgenlebits estreboda. Levan Yuseliyanits imets gamotkvams rom problema mogvardeba da aktsia kantselariastan male dasruldeba. Pirveli dghidan sakhalkho damtsvelis aparati chaertu am problemis mogvarebashi da mis mere chven vaqtent mediatsias adamianurat zalyan ganvitsvti da qvela chven tagani vadevneb tvalqurs rapirobebshi utsevt dedebs ღამის თენება ქუჩაში და ეს რაღაცნაირად ესაკეთი უნდა მოგვარდეს. იშვიათი დაავადებები საბჭოს ფორმატში ჯანდაცვის სამინისტროში მორიგი შეხვედრა 5 მაისს არის დაგეგმილი. Მართველი პარტია აცხადებს, რომ მისი დამფუძნებლის მიმართ არა ფორმალური სანქციებია დაწესებული. ბიძინა ივანიშვილის მიმართ დე-ფაქტო სანქციები მას შემდეგ დაწესდა, რაც უკრაინაში ომი დაიწყო და საქართველო ამ ომში არ ჩაერთო. განცხადება დღეს მამუკა მდინარაძემ გააკეთა. ქართული ოცნების აღმასრულებელ მდივანს კითხვა ყოფილი პრემიერის მიმართ სანქციების შესაძლო დაწესებაზე დაუსვეს, რაზეც დეპუტატმა უპასუხა, რომ ბიძინა ივანიშვილის მიმართ არა ფორმალური და დე-ფაქტო შეზღუდვები უკვე მოქმედებს. მდინარაძემ მაგალითად მოიყვანა კრედიტ სუისის ქმედებები, რომელთა გამოც ბანკს ივანიშვილის კუთვნილი 2 მილიარდი დოლარის აქტივები აქვს გაყინული. დე-ფაქტო სანქციები ბიძინა ივანიშვილის მიმართ უკვე დაწესებულია და სანქციები შეეხება 2 მილიარდ დოლარს. და დამატებით კითხვაზე, თუ რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ სამშობლოს არ უღალატა. ეს არის ყველაზე მოკლე და რეალური პასუხი, რომელიც გამომდინარეობს იმ ინფორმაციებიდან, რაც არა მხოლოდ ჩვენ, არამედ თქვენც
ჟურნალისტებმა და საზოგადოებამ უკვე კარგად იცის უამრავი ახალი ამბავი, ეგრეთ წოდებული ნიუსი გავწოდ ამასთან დაკავშირებით, რა მეთოდებით ხდება დაბლოკვა ამ თანხების და ეს ხდება მას შემდეგ, რაც უკრაინაში ომი დაიწყო და საქართველო ამ ომში არ ჩაერთო. საქართველოს რომ არ უღალატა და რომ არ დახვა გარკვეული ძალების ნებას, რომ დაბრუნებულიყო პოლიტიკაში და ქვეყანა ჩაერთო ომში, ამისათვის ცდილობენ მის დასჯას და დაწესებულია მის მიმართ კონკრეტული დე-ფაქტო სანქცია. ომში მყოფ უკრაინაში კორუფცია ისე უყვავის. ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურმა ამჯერად ოდესის საკრებულოს დეპუტატი ნიკოლაი დერევიანკო და მისი ცოლი დააკავა. ხალხის რჩეულს, რომელიც უკრაინის ყოფილი პრეზიდენტის პეტრე პოროშენკოს პარტიის წევრია, ბრალს სახელმწიფო მიწების მიტაცებაში ზდებენ. 78 მიწის ნაკვეთი საკურორტო ზონაში, საერთო ფართობი 280 ჰექტარი. სახელმწიფოსთვის მიყენებული ზარალი თითქმის 25 მილიონი გრივნა. უზარმაზარი ქონება დეპუტატმა დერევიანკომ ბოლოს 3 წლის განმავლობაში, მათ შორის საომარი მოქმედებების დროს დააგროვა. ოდესის საკრებულოს დეპუტატი უკრაინის რადის წევრის ალექსეი გონჩარენკოს ახლონათესავია. გონჩარენკო, რომელიც ხშირად აკრიტიკებს საქართველოს ხელისუფლებას, ამტკიცებს, რომ მისი ნათესავები ზელენსკის პარტიის დავალებით დააკავეს. ოპოზიციონერი დეპუტატი ამის მიზეზად მის ინიციატივებს ასახელებს. ხმამაღალი განცხადებები ცნობილი უკრაინელი პოლიტიკოსის სხვების კორუფციაზე სალაპარაკოდა, მათ შორისა ერთ-ერთი სამხედრო მაღალჩინოსანი, რომელმაც ომის დროს კურორტ მარბელაზე სახლი შეიძინა. მითხრეს, ყველაფრის მოგვარება შეიძლება. უბრალოდ გაჩომდი და ნუ გააკრიტიკებ ერთმანეთს. ფრონტის ორი ხაზი უკრაინაში, ორივე ქვეყნის შიგნით, მაგრამ განსხვავებული მტრით. რუსეთთან ომის პარალელურად კიევში პოლიტიკური ბრძოლაც მიმდინარეობს. ახალი ფრონტი რადას დეპუტატ ოლექსეი გონჩარენკოსა და უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელს შორის მას შემდეგ გაიხსნა, რაც გონჩარენკოს ნათესავები დაუპატიმრეს. დეპუტატი ამტკიცებს, რომ დამკვეთი ზელენსკის ოფისია. უფრო მეტიც, გონჩარენკოს თქმით, ის პრეზიდენტის ოფისიდან მუქარებსაც იღებდა. დააკავეს ჩემი ნათესავები, ოთხი შვილის დედა და მისი მეუღლე, ოდესის საოლქო საბჭოს დეპუტატი და ბრალად წაუყენეს ოდესის ოლქში ზღვისპირა 300 ჰექტარის ფართობის მიწის უკანონო მიტაცება. რისთვის? იმის გამო, რომ ვცდილობ ვიბრძოლო სამხედრო ანაზღაურების გაზრდისთვის და ზოგადად ეს მოხდა ერმაკის კრიტიკის გამო. ეს არის ჩემზე პოლიტიკური ზეწოლა. უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა დეპუტატ გონჩარენკოს ნათესავი ლესია დერევიანკო და მისი მეუღლე ნიკოლაი დერევიანკო 28 აპრილს ოდესაში დააკავა. უცხების მტკიცებით საქმის ფიგურანტები სანაპირო ზოლის სიახლოვეს უკრაინის ფოსტის შენობისა და სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთის უკანონო მიტაცებას ცდილობდნენ. ზელენსკის ოფისი სკანდალში პირველად არესტოვიჩის გამო გაეხვა. პრეზიდენტის მაშინდელმა თანაგუნდელმა თქვა, რომ დნეპრში კორპუსის აფეთქების მიზეზი უკრაინის საჰაერო თავდაცვის მიერ რუსული რაკეტის ჩამოგდება გახდა. ამის შემდეგ მას თანამდებობის დატოვება მოუწია. უკრაინა მსოფლიოს ყურადღების ცენტრში კორუფციის გამოც ბევრჯერ მოხვდა. 24 იანვრის დილას პრეზიდენტის აპარატის ხელმძღვანელის მოადგილე გადადგა. კირილო ტიმოშენკოს სახელს უკავშირდებოდა ეგრეთ წოდებული ავტომობილის სკანდალი. მაღალჩინოსანი ამერიკის მიერ გადაცემული იმ მანქანით გადაადგილდებოდა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა კიევს მოსახლეობის ევაკუაციისთვის გამოუყო. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ გენერატორების შესაძენად გამოყოფილი თანხის დიდი ნაწილი მიითვისა. დნეპრის გუბერნატორმა კი ფონდიდან 1,000,000,000 გრივნა წაიღო. მასთან ერთად კორუფციის ბრალდებით კიდევ 4 რეგიონის გუბერნატორი დააკავეს. იანვარში ვოლოდიმირ ზელენსკის თანამდებობიდან დავით არახამიას მოადგილის გათავისუფლებაც მოუწია. გაირკვა, რომ მან საომარი მოქმედებების პარალელურად კიევის ცენტრში 55 მილიონ გრივნად ბინა იყიდა. მოხსნეს თავდაცვის მინისტრის მოადგილეც. მიზეზი ჯარისკაცების საკვებისთვის გადარიცხული თანხების თაღლითურად მითვისებაა. კორუფციულმა სკანდალმა თავდაცვის მინისტრის კაბინეტის კარზე 6 თებერვალს კიდევ ერთხელ დააგაკუნა. თანხების გაფლანგვაში რამდენიმე დეპარტამენტის უფროსიც დაადანაშაულეს. ქვეყანაში კორუფციულმა სკანდალმა ომის ხარჯზე გამდიდრებულ მაღალჩინოსანთა რიცხვმა და შიდა პოლიტიკურმა დაპირისპირებამ პიკს მიაღწია. ექსპერტები ზელენსკის კორუფციის წინააღმდეგ ეფექტური მეთოდების გამოყენებას ურჩევენ, რადგან მიიჩნევენ, რომ მის წინააღმდეგ სისტემური ბრძოლა არ მიმდინარეობს.
შეერთებული შტატები ისევ დეფოლტის წინაშეა. Დიდი ალბათობით ეს არასდროს მოხდება, თუმცა ქვეყნის ფინანსთა მინისტრმა განგაში მაინც გამოაცხადა. ჯენეთ იელენი კონგრესს წერილს უგზავნის და ორ მოთხოვნას აყენებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო ვალის ზედაზღვარის დაწესება ან მისი დროებით შეჩერება. მინისტრის თქმით, თუ კონგრესი ამას არ გააკეთებს, შტატებში დეფოლტი მოხდება. ხელისუფლება კი ახალი ვალის აღებას ვერ შეძლებს. წარმომადგენელთა პალატა, რომელსაც რესპუბლიკელები აკონტროლებენ, ფინანსთა მინისტრის თხოვნის საპასუხო ჯო ბაიდენისგან ხარჯების შემცირებას ითხოვს. რესპუბლიკელი კონგრესმენები თვლიან, რომ შემოსავლები ბიუჯეტში მოსალოდნელზე ნაკლებია, პრეზიდენტის ადმინისტრაცია კი საჭიროზე მეტს ხარჯავს. წითლების კატეგორიულ მოთხოვნას ეწინააღმდეგებიან ლურჯები, რომლებსაც თავის მხრივ უმრავლესობა სენატში ყავთ. ამერიკელი ანალიტიკოსების განმარტებით, ზეწოლა თეთრ სახლზე იმდენად დიდია, რომ პრეზიდენტს მოუწევს რესპუბლიკელების წინადადება განიხილოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლება ვერ შეძლებს შიდა ვალის მომსახურებას. ამ დროისთვის ამერიკის სახელმწიფო ვალის ზედაზღვარი 31 ტრილიონი დოლარი. რეალურად რა საფრთხეა ეს ყველაზე დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის და რა გამოსავალს ხედავენ ვაშინგტონში? დეფოლტის თავიდან ასაცილებლად დავით ნიკურაძე ისაუბრებს. არის იმის საფრთხე, რომ კონგრესის უმოქმედობამ განაპირობოს ამერიკის საკრედიტო რეიტინგის ვარდნა და სხვა სტრესები, თუმცა დიდი ალბათობით საქმე აქამდე არ მივა. ფინანსურ ვითარებაზე სასაუბროდ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კონგრესის ლიდერები თეთრ სახლში უკვე დაიბარა. შეხვედრა ბაიდენთან მომავალ კვირას გაიმართება და მას კონგრესის ქვედა პალატის სპიკერი კევინ მაკარტი, სენატის უმრავლესობის და უმცირესობის ლიდერები ჩაკ შუმერი და მიჩ მაკონელი დაესწრებიან. ჯო ბაიდენმა თქვა, რომ შეერთებული შტატები გადახდის უუნარო არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა გავაკეთოთ, არის ის, რომ წარმომადგენელთა პალატის სპიკერის მიერ ეროვნული ვალის დეფოლტის შესახებ მუქარა მოხსნათ. 200 წლის მანძილზე ამერიკას არასოდეს უთქვამს უარი ვალის მომსახურებაზე. ამერიკა გადახდის უუნარო არ არის. კონგრესის რესპუბლიკელები აღმასრულებელი ხელისუფლებისგან ხარჯების მკვეთრად შეკვეცას მოითხოვენ. თუ ისინი ვერ მოილაპარაკებენ და ზოგიერთი გადასახადის მიმართ დეფოლტის საფრთხე რეალური გახდება, ეს გამოიწვევს სხვა ფინანსურ სტრესებს, რასაც კატასტროფული შედეგები ექნება არა მხოლოდ მილიონობით ამერიკელისთვის, არამედ შეერთებული შტატების საზღვრებს გარეთაც. ამერიკის ფინანსთა მინისტრმა საფრთხის შესახებ კონგრესი უკვე გააფრთხილა და მოსალოდნელი დეფოლტის ვადაც დაუსახელა 1 ივნისი. როგორც იცით, მე მთხოვე კონგრესს გაზარდოს ან დროებით შეაჩეროს ვალის ლიმიტი. მოყოლებული 1789 წლიდან შეერთებული შტატები ყოველთვის დროულად ემსახურებოდა გადასახადებს. მან ასეც უნდა გააგრძელოს. ჩემი და მსოფლიოს ეკონომისტების შეფასებით, ჩვენს ვალდებულებებთან დეფოლტი ეკონომიკურ და ფინანსურ კატასტროფას გამოიწვევს. Democrats have been clear. დემოკრატების პოზიცია თვეების განმავლობაში ნათელი იყო. შეერთებული შტატების სრული ნდობა და კრედიტუნარიანობა არ შეიძლება მძევლად გახადო. თვეების მანძილზე ვთხოვდით სპიკერ მაკარტის და რესპუბლიკელებს წარმოედგინათ რეალური გეგმა, რათა დეფოლტი თავიდან აგვეცილებინა. თუმცა ეფექტური გეგმის ნაცვლად გასულ კვირას სპიკერმა მაკარტიმ და წარმომადგენელთა პალატის რესპუბლიკელებმა ამერიკის დეფოლტის აქტი მიიღეს. რესპუბლიკელების კანონპროექტს ორი საშინელი არჩევანი აქვს: დეფოლტი ვალთან და დეფოლტი ჩვენს ქვეყანასთან. კევინ მაკარტი მივლინებით ისრაელში იმყოფება. ბაიდენმა მას დაურეკა და შეხვედრის შესახებ შეატყობინა. ქვედა პალატის სპიკერი პრეზიდენტს აკრიტიკებს და უმოქმედობაში ადანაშაულებს. თუმცა ადმინისტრაციასთან დაახლოებული წყაროების მიხედვით მაკარტი ბაიდენთან შეხვედრას უკვე დათანხმდა. ჩვენი საქმე გავაკეთეთ. პრეზიდენტ ჯერ კიდევ 1 თებერვალს ვესაუბრე. დარჩენილ დროს მან იგნორირება გაუწია. ამ თემას ისე ეპყრობა, როგორც საზღვარს. ყურადღებას არ აქცევს და ჰგონია, რომ პრობლემა მოგვარდება. ეს ამერიკაში არ მუშაობს. თავისი უმოქმედობით ის საფრთხეს უქმნის ამერიკის ეკონომიკას. ფინანსთა მინისტრის წერილში ნათქვამია, რომ კონგრესის მოქმედებამდე არსებული ფინანსური საკითხი უმძიმეს მდგომარეობაში ჩააგდებს ამერიკულ ოჯახებს და აზიანებს ამერიკის როგორც ლიდერის პოზიციებს და კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს. ასეთ ვითარებაში ამერიკა არაერთხელ ყოფილა და საკითხი ყოველთვის დადებითად წყდებოდა. ამჯერადაც მოსალოდნელია, რომ კონგრესის რესპუბლიკელები იმოქმედებენ და დეფოლტს არ დაუშვებენ, მიუხედავად იმისა, რომ წინა საარჩევნო პერიოდია და კუნთების ჩვენება ასეთ დროს ყოველთვის ხდება. მადლობა დავით ნიკურაძე, მისაუბრა დეფოლტის ახალ საფრთხეზე, რომლის წინაშეც შეერთებული შტატები არაერთხელ მდგარა. დაჭრილი და დაშავებულია 108 პოლიციელი, დაკავებულია 291 დემონსტრანტი, დანგრეულია და დამწვარია მაღაზიები, ოფისები და მანქანები. ასეთი შედეგი დასრულდა მშრომელთა საერთაშორისო დღეს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური აქცია საფრანგეთში. ევროკავშირებმა ქვეყნის სხვადასხვა ქალაქში 780 000 დემონსტრანტზე მეტის გამოყვანა შეძლეს, რომლებიც მაკრონის საპენსიო რეფორმას აპროტესტებდნენ. აქცია პარიზში, ლიონში, ტულუზასა და ნანში მალევე გადაიზარდა პოლიციასთან შეტაკებებში.
Spetsrazmis, Sklis, Chausa, Datsrem, Saden, Gaz, demonstrate, Mamolotovis, cocktail, video, pirispire, stafix, da, zalova, nebistina, andek, pirotehnic, izgamok, nebisfactit. Saprangeti, jandarmeria, mholo, dașa, bul, poliție, lebze, sau obrobstum, saprangul, media și țeren, im, demonstrante, bzec, rombați acții, dașli, roshoda, shosahis, da, ziane, bebe, mires. Maștaburi protestis, miuhedeva, de Emanuel Macron, datma, bazec, asla, sara, pirev, sapan, siosaki, samus, douric, dan, samus, dou, tram, de septembrie, dan, gaizrteva. Cetxli salchi gahueuli Saprangetis kuchebi, damtsvari mankanebi da magaziebi. Pirlad bolo 30 tsilis ganmavlobashi shromis saertashoriso dges qvelaze mashtaburi aktsia politsiastan shetakebebita da dakavebebit dasrulda. Demonstrantebma samartaldamtsveleps kuebi da molotovis kokteilebi daushines. Politsiam ki aktsiis monatsileebis tsinaagmdeg tsilis chavli tsramdeni gazi da khmovani qumbarebi gamoiqena. Saprangetis bevr khalakshi pirveli maisi unda qopiliqo pasuxismgeblobis mobilizatsiisa da valdebulebis momenti. Shesabamisat mit upro miugebelia mtsvelobisas zaladobis scenebi. Qvelaze zaladobrivi saxe protestma Parishi, Lyonsa da Nantshi miigo. Daakaves aktsiis asobit monatsile, dashavda atobit politsieli. Mat natsils khelebisa da saxis areshi damtsrobebi aqt miigebuli. Incidents politsiis komissarta damoukidebeli gaertianebis spikeri gamoexmaura da acțiis monatilebi, democratism zeula daguanashi daadanashaula. Parishi poliția cetxlis alshi gahueuli, rodemde moutment am miambokhebs, romlebsats chveni demokratia mzeulat qavt aqvaneli. Mkhardaqera chvens politsielebsa da jandarmerias. Saprangetis mtavrobis monatsemebit aktsiebshi 800000-amdi adamiani monatsileobda. Propkavshirebis informatsiet ki 2 milionze meti. Demonstrantebis brazis mtavari samizne Emmanuel Macroni da misi sapensio reforma. Ჩვენ არ გვინდა შრომი და ვიხოცოთ, გვინდა ვიცხოვროთ და ვნახოთ ჩვენი შვილების კარგი ცხოვრება. Ეს არ უნდა მოხდეს დამატებითი სამუშაო წლების ხარჯზე. Მე პენსიონერი ვარ და აღშფოთებული ვარ იმით, რასაც მთავრობა აკეთებს სირცხვილია. Analiticosebis azrit Saprangeti politikur chixshia. Mativi azrit Macroni, romelsat prezidentobis 4 tseli aqs darchenili, vertserti daanonsebuli reformis gatanas, mashtaburi saprotesto talghis fonze ver shezlebs. Macronis sapensio reformis satsinaagmdegot aktsiebi uko tveebia imarteba. Reforma romelsat sakanonmdeblo organo mtsvani aunto, Saprangetshi sapensio asakis 62-dan 64 tslamde gazrdas gulisxmobs. Საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრები მსოფლიო პირველობისთვის ემზადება უძლიერესი 12 სპორტსმენი დაკომპლექტებული გუნდი, რომელთა შორის ორი ოლიმპიური ჩემპიონია კატარში რამდენიმე დღეში გაემგზავრება. მანამდე კი შეკრებას ძიუდოისტები თბილისში გადიან. ძიუდოს მსოფლიო ჩემპიონატში, რომელშიც 200-მდე სპორტსმენი იღებს მონაწილეობას, სავარაუდოდ არ ჩავა უკრაინის ნაკრები. მიზეზი ომში მყოფი ქვეყნის სპორტსმენების პროტესტია. საერთაშორისო ფედერაციამ რუს და ბელარუს ძიუდოისტებს მსოფლიო პირველობაზე ასპარესობის ნება ნეიტრალური დროშის ქვეშ დართო. 7 მაისს დოჰაში სტარტს აიღებს ძიუდოისტთა მსოფლიო ჩემპიონატი. ინდივიდუალური ტურნირი 13 მაისამდე გაგრძელდება. 14 მაისს კი გუნდური შეჯიბრი გაიმართება. ელიტურ ტურნირზე 40 ქვეყნის 200-ზე მეტი სპორტსმენი იასპარეზებს, მათ შორის საქართველოს ეროვნული ნაკრები. ჩვენი გუნდი მსოფლიო ჩემპიონატზე უძლიერესი შემადგენლობით იქნება წარმოდგენილი. ოლიმპიადის წინა წელია და ამ მსოფლიო ჩემპიონატზე მაქსიმალურად ყველა მიიღებს მონაწილეობას, თავის დაზოგვას არავინ არ დაიწყოს, იმიტომ რომ ამაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება წელს არ დარჩა. ნაკრებისთვის შეიძლება ითქვას ყველაზე მთავარი ღონისძიება და ჩვენ შევეცდებით, რომ ზედიზედ მეხუთე მსოფლიო ჩემპიონატზე მოვიპოვოთ როგორც მინიმუმ ეს მეხუთე ოქროს მედალი. გასულ წელს მსოფლიო პირველობას ტაშკენტმა უმასპინძლა. უზბეკეთში ქართველმა ძიუდოისტებმა 4 მედალი მოიპოვეს. დატო გრიგალაშვილი ჩემპიონი გახდა. მაისურაძემ, ბექაურმა და თუშიშვილმა კი ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს. დოჰაში ეროვნული ნაკრების 4-ვე ლიდერი ოქროს მედლისთვის იბრძოლებს. ძალიან კარგ ფორმაში ვარ და ვფიქრობ, რომ საჩემპიონოდ ვარ, ზად ყველანაირად და საჩემპიონოდ ვიდივარ მსოფლიო ჩემპიონატზე და ვფიქრობ, რომ გუნდიც საუკეთესო ფორმაში არის და ძალიან ბევრ ოქროს მედალს უნდა ელოდოს ქართველი გუნდის შემადგენლობაში ჩვენგან. ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრები ყოფს მსოფლიო ძიუდოს ისტორიაში. თამამად შეიძლება ამისთვის ვარო, იმიტომ რომ ყველა ზონაში თავის ზონის ლიდერები არიან, ვარსკვლავები არიან და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ გვაქვს ძალიან კარგი შანსი იმის, რომ ვაჯობოთ აბსოლუტურად ყველა გუნდს.
ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციის აღმასრულებელი კომიტეტის გადაწყვეტილებით რუსი და ბელარუსი სპორტსმენები ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციის ტურნირებზე მიიღებენ მონაწილეობას. შესაბამისად, მომავალმა მსოფლიო ჩემპიონატმა შესაძლოა უკრაინელი სპორტსმენების გარეშე ჩაიაროს. უკრაინული მხარე ტურნირის ბოიკოტირებას გეგმავს. უკრაინის ქალთა ნაკრების ლიდერმა დარია ბილოდიდმა სოციალურ ქსელში ემოციური პოსტი გამოაქვეყნა. ესენი არიან სპორტსმენები, რომლებსაც კონტრაქტი აქვთ რუსეთის ან ბელორუსის შეერაღებულ ძალებთან და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. მიუღებელია საერთაშორისო ტურნირებზე ისეთი სამხედრო პერსონალის დაშვება, რომელთა ტერორისტული ქვეყანაც უკრაინელებს ყოველდღე კლავს. რუსი და ბელარუსი ძიუდოისტები ნეიტრალური დროშის ქვეში ასპარეზებენ. თითოეული მათგანი დეტალურად შემოწმდება. დღეს ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციამ 8 რუს სპორტსმენს მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობა უკრძალა. ტურნირის დაწყებამდე ძიუდოს ფედერაციის საგანგებო კონგრესი გამართება, სადაც ორგანიზაციის ხელმძღვანელები რუსი და ბელარუსი სპორტსმენების საკითხს კიდევ ერთხელ დეტალურად განიხილავენ და საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებენ. დანიაში ნიკო ფიროსმანის ნამუშევრების მასშტაბური გამოფენის სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს. საქართველოს კულტურის სამინისტროს ხელშეწყობითა და ლუიზიანის მუზეუმთან თანამშრომლობით ქართველი გენიოსის გამოფენა ლუიზიანის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში 2 დღეში 4 მაისს გაიხსნება. დამთვალიერებელ საშუალება ექნება ფიროსმანის 58 ნამუშევარი იხილოს. დანიიდან ქართველი ფერმწერის ნახატები შვეიცარიაში გაეგზავნება, სადაც გამოფენას უკვე 17 სექტემბრიდან პეილერის ფონდი უმასპინძლებს. ლუიზიანას მუზეუმი დანიაში პირველად უმასპინძლებს თელს ჩრდილოეთ ევროპაში ფიროსმანს. ჩვენ დავიწყეთ მათთან თანამშრომლობა 2021 წელს ინფინიტ არტ ფონდის ხელშეწყობით, რათა სწორედ ევროპელებმა გაიცნონ ფიროსმანი და ლუიზიანას მუზეუმის შემდეგ აგვისტოს თვეში უკვე ფიროსმანმა გააგრძელოს მოგზაურობა, თან წაიღოს ქართული სიამაყე და ჩავიდეს შვეიცარიაში საყოველთაო ცნობილ ბეილერის ფონდში, სადაც მომავალ წლამდე დარჩება. ფიროსმანის გამოფენა ლუიზიანაში შესანიშნავია რამდენიმე მიზეზის გამო. ჯერ ერთი იმიტომ, რომ ეს კლასიკური შოუა და კლასიკური შოუს განმარტება არის ის, რომ ყველა მიცის მის შესახებ. ამჯერად კი მხატვარს არავინ იცნობს. გულისხმობ, რომ არტისტ საქართველოში ყველა იცნობს, მაგრამ ჩვენი საზოგადოება არა, მათ ფიროსმანი არასდროს უნახავთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეძლოთ ხალხს აჩვენოთ რაღაც ახალი. ჩვენ პარტნიორები ვართ საქართველოს მუზეუმთან და ბეილორის ფონდთან შვეიცარიაში. ვცდილობთ გავუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი განსხვავებული კომპეტენციები. ჩვენ შევქმნით ფილმი ხუთი ხელოვნების ნამუშევრით ფიროსმანის შესახებ, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომია. მოხარული ვარ თქვა, რომ მთელი პროცესი იყო სუპერ პროფესიონალური. თითქმის ყველა ნახატი შეფუთულია, შემოწმებულია და კედლებს ეყრდნობა. ჩვენ გავაკეთეთ კარგი მარკეტინგული კამპანია 2-3 კვირით ადრე კოპენჰაგენში დიდი პლაკატები. ჩვენ ასევე გავაკეთეთ პუბლიკაცია ჩვენი ლუიზიანას კლუბისთვის. ხალხს ნამდვილად აინტერესებს ეს ნამუშევარი და მათ ექნებათ შესაძლებლობა მისი ხილვის. მათთვის იშვიათია მსგავსი შანსი. მოდის ინდუსტრიაში წლის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა და დემნა გვასალიას კაბით მისული იტალიელი სუპერმოდელი ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის მუზეუმში მეტგალა 2023 გაიმართა, რომელიც მსოფლიოში ცნობილი დიზაინერის კარლ ლაგერფილდის შემოქმედებას მიეძღვნა. წითელ ხალიჩაზე მოდის სამყარომ არაერთი ცნობილი ადამიანი იხილა, მათ შორის მსახიობი ჯარეტ ლეტო, რომელმაც ღონისძიებაზე მისვლა ლაგერფილდის მემკვიდრის კატა შუპეტის ფორმით გადაწყვიტა. წლამდელ მედგალაზე ძირითადად ჩავთეთრი ტანსაცმელი დომინირებდა. ვარსკვლავების უმეტესობამ შანელი აერჩია, თუმცა სტუმრების ნაწილსაცვა ლაგერფილდის შეკერილი კაბებიც, მათ შორის იყო ნიკოლ კიდმანი. მედგალას, რომელსაც მოდის სამყარო სუპერთასსაც უწოდებენ, წელს 400-მდე სტუმარი დაესწრო. მაისის პირველი ორშაბათი, დღე, როცა მთელი მსოფლიო მოდის კრიტიკოსი ხდება. მეტგალა 2023 ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის მუზეუმში საზეიმოდ გაიხსნა. წლის მთავარი ღონისძიება თანამედროვე მოდის ინდუსტრიის ლეგენდას, დიზაინერ კარლ ლაგერფილდს მიეძღვნა. კარლის პატივსაცემად სწორედ ასე ერქვა წლევანდელი მეტგალას თემას, რომელსაც ვარსკვლავებმა საკუთარი სამოსი მოარგეს. წითელ ხალიჩაზე განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია ჯარედ ლეტომ, რომელიც მედგალაზე კარლ ლაგერფილდის მემკვიდრის, ყველაზე ცნობილი კატა შუპეტის ფორმით მივიდა. მე ვიცნობდი კარლს, ის იყო ძალიან კეთილგანწყობილი ჩემს მიმართ. წარმომიდგენია, როგორ იყურება ზემოდან და იღინის, როდესაც ხედავს მის დიდებას და თავის შუპეტს.
Șupetis rolis morgeba gadațuita momgheralma doja ketimat, stumța tavad lager pildis, catam metgaloze, da streba safșe opna am jobina. Amișe sa hepki stumreps, Instagram postit și atrobina. Kasakuri araris rom metgalos sagamoze shav tetri jarbobda, umetesobam Chanel-i airchia. Mat shoris Karl Lagerfield-is muzam Penelope Cruz-ma. Chanel-is 1992 წელს შეგერილი კაბაეცვა მომღერალ Dua Lipa-ს, რომელიც წლების წინ პოდიუმზე Claudia Schiffer-მა წარადგინა. Cartoli designeris Demnas Cabit Gamocita italieni modeli Victoria Sereti. Tavad Demnas umrebisia și Iro, tumța vercertma camera, misi da pixireba versedlo. Holder tipo to gavcelda metgaladan sadat donatela versace stanertat, ara pompezurtan satsmel și gamoc obili, halsiki bota si ucilaus. Metgalam de ramdenime tweet, adre gavrcholda hmarom tsvis mtavar modis ghonisdziebaze ar dapatijes kardashianebis ojakhi, tumtsa isini 2023 tsvis metgalos sapatio stumrebs shoris iqnen. Metgalaze supermodelebits gamochtnen, qolaze dakhvetsili da dasamakhsorebeli lookit gamoircheoda Gizeli da Naomi Campbelli. Lagerfieldis kabaetsom sakhiob Nicole Kidmans. Metgala rom varsklavebistvis kalendarshi gansakutrebul dghed moinishnos, amaze tslebis ganmavobashi Vogue-is mtavari redaktori Anna Vinturi organizatorebtan ertad zrunavs. Is rats me mamozravebs aris kombinatsia nichisa da kreativulobisa, unari rom tsado da davekhmaro khalks. Noi platforma romelic zalian gami martla, rom maks. Მსახიობები, მომღერლები, მოდელები, სპორტსმენები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები წელიწადის ამ დღეს ცდილობენ, რომ მათი ჩაცმულობა ყველასგან დასამახსოვრებელი და გამორჩეული იყოს. Მედგალოს ცერემონიას, რომელსაც მოდის სუპერ თასაც კი უწოდებენ, 400-მდე სტუმარი ესწრებოდა. Asta e o drăgândul de ori mai este curierit frasate. Dar ce trusă ori ori am de metru ce am ispra imi da imi da ițcă. Și un chitră să am tuas flăc mușoabă, scolam de gem și de obit n-a hamtis. N-a hamtis.